ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ, როგორც დაკვირდით 57 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი. ყოველ შემთხვევაში თავად ბატონმა გენადიმ ასე თქვა, რომ ჩემთვის პირველი ეს არისო, პარლამენტში განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის წევრი. გენადი მარგველაშვილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გენადი მოგზანებისთვის. მე ვიცი, რომ საკმაოდ დატვირთული გრაფიკი გქონდათ დღეს და ბოლო რაღაც წინახალ საახალწლო პერიოდი ზოგადად ასეც წარმოგვედგინა და თქვენ არ გამოგიტოვებიათ არც ერთი აქტივობა, რაც დღეს ქუთაისში გაიმართა, მაგრამ მაინც მოახერხეთ ჩვენთან მოსვლა პირდაპირ ეთერში. პირდაპირ დავიწყე, ბატონ გენადი, როგორ იყო 2016 წელი? რა თვლით თქვენ ყველაზე სერიოზულ პრობლემად, რომელიც ვერ შესრულდა, არ შესრულდა და რომელმაც გამოიწვია მოსახლეობის განწყობის ცოტა შეცვლა, მოდით ასე ვთქვა, არა პოზიტივისკენ, არამედ ნეგატივისკენ? რა გაკეთდა თავისთავად ამის შესახებ აუცილებლად ვისაუბროთ და შემდეგ 2017 წელში დაგეგმილი პრიორიტეტები. პირველ რიგში მადლობას მოახსენებთ მოწვევისთვის, მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს, ჩვენ ქუთათურებს და სრულიად საქართველოს და მიულოცო დამდელი შობა ახალი წელიწადი. მინდა რომ ეს ყოფილიყო მათთვის სრულიების ასრულების წელიწადი, ყოფილიყო ჯანმრთელობის, ყოფილიყო სიყვარულით სავსე წელიწადი და იმადლას დამართლებოდეთ, სადაც არ ელოდებიან. მე მინდა ვილაპარაკო 2011 წელიწადზეც. 2011 წელიწადი პირადად ჩემთვის სავსე იყო შტაბერტელებებით, არა მარტო ჩემთვის, არამედ მთელი ჩემი ოჯახისთვის, მაგრამ ეს შემდეგისთვის დადავდოთ, ასე რომ ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანი არ ხდებოდა ეს ჩვენ ქალაქში და ჩვენ ქვეყანაში. პირველში დამოყვეთ რა თქმა უნდა, რომ ეს იყო კიდე ერთი ვთქვათ დამარჯვება ჩვენი ქვეყნისა იმისთვის, რომ ჩატარდა ჩემი ფიქრით ყველაზე უფრო დემოკრატიული არჩევნები, რაც კი ყოფილა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ბოლო 91 წლიდან მთელი 25 წლიანი არსებობის მანძილზე და 91 წლიდან ცოტა ადრე დასწრო ჩვენთან არჩევნები. მინდა მივლოცო ქართულ ხალხს აი ამ არჩევნებს, რომლებიც აღიარა არა მხოლოდ საქართველოს, არამედ საერთაშორისო დამკვირვებლებმაც და მე ვფიქრობ, რომ აი ამ არჩევნების ასე ვთქვათ ლეგიტიმაციაზე ვთქვათ უკვე საუბარი აღარ არის. მინდა რომ ვთქვათ გამოვყო, რომ ხალხმა ფაქტიურად მისცა ხმა იმას, რომ საქართველოს მომავალი იყოს თავისუფლებით, ზნეობით და ერთმანეთის სიყვარულით სავსე და მისცა ხმა იმას, რომ ჩვენ ერთმანეთს ვჯეროდეს და ვქონდეს ეს წმენა იმისი, რომ თუთი ჩვენ ერთმანეთს ვერდით ვითნებით, უეჭველად შევასრულებთ ყველა იმ სურვილს, რომელიც ამ შემთხვევაში ვთქვათ აქვს ქართული ოცნების გუნდსთან სრულიად საქართველოს. რაც შეეხება იმას, ასე ჩვენ არ ველოდით და რაც ასე თუ ისე ვთქვათ ნეგატივში აი სახაზოდადათ, ხო, მე მაინც ვიტყოდი, ეს იყო საკმარისად მძიმე რყევა არის კურსისა ბოლო დროინდელი, რომელიც მეტ ნაკლებად არასტაბილურების განცდას ბადებს და მე სკოლის დირექტორი, ყოფილი სკოლის დირექტორი ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს არასტაბილურების განცდა, როდესაც ადამიანი ვერ ხვდება რა როლი პერსპექტივაა მომავალში, რა შეიძლება მიაღწიოს ყურადება ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ პრაფიოთ ახსენით და ხაზი დავუშვით იმას, რომ ვთქვათ აი ამ კურსის ვარდნა ძირითადად მაინც ზედმეტი აჟიოტაჟის ბრალი იყო და ამ ბოლო დროის ვთქვათ ლარის კურსის ოდნავ გამყარება ჩვენ ამაში ალბათ დაგვარწმუნა და მინდა რომ ასეთნაირად ვერ გაგრძელდეს და რაც მთავარია ეს სწორი გეგმა დედოლარიზაციის, ანუ ლარიზაციის თანაერად შეიძლება ვთქვათ, რომელიც ამ შემთხვევაში შემოღებული იქნა დაtardes ბოლომდე და ერთი სიტყვით ჩვენ უფრო მეტი პატივი უნდა ვცეთ ჩვენ ვალუტას, ჩვენს ლარს ამ შემთხვევაში და მეტი პატივი ვცეთ ჩვენ მეწარმეებს, რომლებიც აწარმოებენ საქონლელს და სწორედ აი ამ თქვათ ჩვენს ვალუტაზე გახიდიან მას და თქვათ მოემსახურებიან და ნაკლებად თქვათ დავეთქვენდებაროთ იმ პროდუქციას აი საქონლელს, რომელიც შემოდის საზღვარგარეთიდან. ეს იქნება ძირითადად თქვათ შემდეგში თქვათ იმ 4-ნიან გერმაზე, რომელზე და ჩვენ მოსახლეობის დაკვეთაც ბატონ გენადი ეს ამერ რომ აი ჩვენ ვაწარმოებთ და რაღან ერთი ხელით გვეხმარებით და აი ამ საწარმოებს გვახსნევნებთ და არის შესაძლებლობა იმისი რომ ავამოქმედოთ და პროდუქცია ვაწარმოოთ, მაგრამ კიდე ერთი დაბიჯით დადავთ რა წინ და ეს მდარე პროდუქციას, რომელიც მის ალტერნატივა წარმოიდგება და შემოდის საზღვარგარეთიდან,
Ուրախուսնիտ ձզաս, իմ տորոմ դարեպոտուրծ է գողտվիս եապիա, եապի գողտվիս մինզի դվելիա, իմ շեմ տխաշի թուրտիտ կատ չյանի տալաթը առարիս իմ դենատ թուրտ ամ էտավս է դիդի ռավոդյունովիս թանխիտ աղջուրվելի, դա շեսապամիսատ իճարրևա չույն թան նացանում է պրոդուրծիա։ Այյ ամիստեն մի ուդի վարդրոմ թրատ գամովասորոտ է սիտուածիա, դա դարձմում է ուլուվար սագոտով ճամշե շետերց մոյիտանց։ Դիդերց դավամատ է պրոմ արշեի լեպարում թրատ մոլոնդի նիմիստիս ռորոշտի մով ատրատ ախալիխելի շեից վալարոմ որ դղեշի ան, որ թվեշի մողթես հադիրալ ուրից ուլելև էվի, մեն մատմատրոսի որդա ձալինան տրատատ վից իր ասնիշնավս ամշեն թխաշի ազնոնևիս որդանիսացիատաց Հար դավումալավուս միստպիս դա տավարյարում կոնդյասել ծմենայի միստպիսրում այմ ռզիտ սիարումլիտ պեն ծարմատևաս մի վաղծել։ Դիդի մատլովա, բատոն գենադիս, այն տերեսուա մուսմինոտ դկենց կոլեգ էպս պարլամենչի չույն ինտերույու ավիղեց, կաբատոն էլենի խոշտարիադան, ռոմելի ծարիս նացիոնալուրը մծրովից արումատ գենելի, ասև է ադամարշանիա չավծարյատ դա Ibatonu musakleoba mousminas. Հորյատաս տեկս մետի ձելի մոգեղսենի բատիկոմ արջևնեմիս ձելի. Վեր գետգույթրով մի մեդիանատիկո ձալիան չյենի մոսախլեով ամարջևնեպիս մի մարդ արջևնեպս է մոսլիս պրոցենտի գվեովնեպը մետգել էպ սամազը, դա գիտեված գամարձլ դա չյենի մոսախլեովիս իսետի ուի մետո պրոգնոզի, վեր մի վիղ Դադիպիտի ալբատ իսարի սուբյեկտուր թվալսազրիսիտ ալբատ չամո մարդվեղթ, մագրամ ասեյա, ռոմ սակատվոլս պատրիոտ ալիանսի, պատարա մագրամ մեմ գոնի մեպրզոլի ջգուպիտ պարլամենչի վարձարմոտ գենիլ, դա չույնի մակսիմալ ուրադ վի հաղացա գաղոգետոց սասիկետու այուսիլ է լադիը։ Հողիկ չուտմեց ձարի ագորդ արմոգիտգին է, թա ունդա իկոս պրիորիտետը։ Դա մեհոր է հասակյուրվել է չվենի մոսախլեովիս բզիմեմ դգոմարյով, այյ ամիտունդա իղոս դակայբուլի խելի սուպլիպա պիրվել ռիկշի տամ թավրովարով, ռամեն այրատ շիում սուպուկոս դգոմարյովա։ Հորյատակս տեկուսմ է ձելի համդենի մեր ամիտ գամ ուիրջեղով, էրդի ես արիս ուկո է խվելաստույս ծխադի կաղրմավ է բուլի էկոնոմիկ ուրի կրիզիսի, հած ադամիան է մա իգրձնես, դա նացուլատ մի ոտխեկասահությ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  մախինջիրով, պակտիրոս որմուս դա պրոցենձեն հակլեպի ադամիան էպիս խարդաճերը, չու են մի վիղեց հակոնստությու ումրավլեսովը դա այսարի երդերթի նիշնովանի գամոցով։ Մեսա մեսակիտխի եսի խոշետևը արմուտ գեների սիջի ուտիտ, սապզուստաց ապերիս պիրոս ամտքիցեպց, ռո արի ոլպերի արիս ձալիան կարգատ, ոլպերի կիտեղ ուպրո կարգատ իկնեպը որի ետես չույդ մետ էլս, այս արիս չողուլին առատիվ բիդինայոնի շույլիս,
ამ შემადგენლობით, ამ ფორმით, ამ სისტემით ჩვენ სამწუხაროდ საუკეთესოს უკეთესის მოლოდინი 2017 წლისთვის ვერ გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ამ გუნდს გააზრება, ამ პრობლემების აბსოლუტურად არ გააჩნია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება ნაკლებად პოლარიზებული და დაპირისპირებული და იქნება მეტად საქმიანი. ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ნაკლებით რო გავატაროთ პოლიტიკურ დაპირისპირებებში და ჩხუბში და მეტი დრო გავატაროთ იმაში, რომ ბევრი საქმე გავაკეთოთ და ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების ხარისხი გავხადოთ ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არის. ამის იმედი მაქვს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი მხრივ, რომ ეს სწორედ ასე მოხდეს და რაც შეეხება მილოცვას, გილოცავთ თქვენ პირველ რიგში და ულოცავთ ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, უსურვებ ჯამრთელ, წარმატებულ, ბედნიერ წელს და წელს, რომელიც დარჩება ადამიანების მეხსიერებაში როგორც ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო და საუკეთესო. დიდი მადლობა ზაზა იმნაძეს და ეკა შალამბერიძეს, რა თქმა უნდა, რესპონდენტებს, რომლებიც დაგვთანხმდნენ და თავიანთი პოზიციები დააფიქსირეს. ბატონ გენადი, დღეს მე პირველ ბლოკში უკვე აღნიშნე და ყველა მოისმინა ალბათ გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ 2017 წელი იქნება ძალიან კარგი და ამ ფონზე უკვე თქვენი ოპონენტების განცხადებები, ბატონმა ელენამ თქვა, რომ უკეთესის მოლოდინი ვერანაირად ვერ გვექნება ამ გუნდის მდგომარეობით, მან ასე აღნიშნა და ასევე აღნიშნა ისიც, რომ საარჩევნო სისტემა არის მახინჯი და კიდეც მივიღეთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, მედია სივრცის ირგვლივ მიმდინარე პროცესებზეც ისაუბრა ნაწილობრივ და გაღრმავებული კრიზისი დაასახელა ერთ-ერთ ნეგატიურ მოვლენად 2016 წელში და არანაირი იმედი არ აქვს 2017-ში. ქალბატონმა ადამ თქვა, რომ ვერ მივიღეთ ის პარლამენტი, რომელიც უნდა ჰყავდეს ქვეყანას, თუმცა ერთ-ერთ პოზიტივად პარლამენტში აღნიშნა მან ის, რომ არის პატრიოტების შესვლა, თუმცა მცირე რაოდენობით. ორი ძირითადი 2017 წელში, ეს არის ქვეყნის გამთლიანება და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტი, რომელიც საოცრებად უნდა მოხერხდეს, როგორც ქალბატონმა ადამ თქვა, და მოსახლეობის მძიმე მდგომარეობის შემსუბუქება დაასახელა მეორე ძირითად საკითხად. თუ შეიძლება, ქალბატონი, თამარ ჩუგოშვილის პოზიცია გასაგებია, მაგრამ მე მაინც მინდა ერთი წინადადება. უკვე დრო არის, რომ დავანებოთ თავი ჩხუბს და დრო არის გადავიდეთ კმედებაზე. ძალიან მნიშვნელოვანი წინადადება არის. მოდი შეიძლება ცოტათი უფრო ზოგადი ფრაზები ჩემოვისაზღვრო ახლა რასაც ვიტყვი, მაგრამ ქვეყნის წინსვლა მხოლოდ და მხოლოდ ურთიერთკონსენსუსის და აზრთა ერთმანეთთან ჭიდილის დროს დრება, როდესაც მხარეებს და ამ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ ორი მხარე არ იყოს და მეტიც იყოს, აქვთ სურვილი რომ მივიდეს კონსენსუსამდე, მივიდნენ კონსენსუსამდე. საბედნიეროდ ოცნების გუნდი ყოველთვის მზად არის იმისთვის, რომ მოისმინოს მეორე მხრიდან კონსტრუქციული თქვა წინადადებები, ისეთები, რომლებიც თქვა მიეხმარებიან წინსვლაში ჩვენ ქვეყანას, და ამის მაგალითი კონკრეტულად რა თქმა უნდა პრემიერი ახსენეთ ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა პირველივე შეხვედრაზე, როდესაც თქვა პარლამენტი დაიხსნა და ეს მთავრობის დამტკიცების სესიები მიმდინარეობდა, წარმოგვიდგინა, როდესაც რამოდენიმეჯერ თქვა მოახდინა თქვა პარტიის კონსტატაცია იმისა, თუ იგივე თქვა ნაციონალების გუნდის რამოდენიმე წევრი ნამდვილად ტარტად მიეხმარა უკეთესი პერსპექტივის დანახვაში თქვა იმ პერიოდში და 2004-დან 2012 წლამდე. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ხედავთ მეორე მხრიდან იმ ტიპის კონსტრუქტივიზმს, რომ თქვა ერთმანეთის ქვეჩით დავდეთ და უკეთესი საქართველოსთვის ვიღვაწოთ. ერთადერთი რამონაკლისი შეიძლება იყოს დღევანდელი დღე, როდესაც თქვა კანონპროექტის ჩარჩო ევროპასთან ურთიერთობის ძირითადი მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა და საერთაშორისო ურთიერთობის ძირითადი მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა და საწყისში ჩაეყარა დღეს, აღმოჩნდა, რომ ამ თქვა ხელშეკრულებას ხარს უჭერს მეორე მხარეც, რაც არ იყო ცუდი ერთი მხრივ, თუმცა საერთო ჯამში აღმოჩნდა, რომ იმ სიტეთებს, რომლებიც თქვა ქართული ოცნების გუნდის დროს იყო მიღწეული, ისინი ჩაუდნენ სათავეში, რომ თქვა ეს ჩვენ ვარ ყოფილიყავით არ
გარეთ ნებოდაო და თურმე იმ დროს არ მინდა ნერატივზე ვისაუბრო, მაგრამ იმ დროს, როდესაც 2008 წელს მართლა ყველანაირი მიმართულებებით თქვათ დაიშალა საქართველო, რაც ძალიან ცუდ ნერატივურ თქვათ შემადგენლებად დასაბუთოთ, ხო? ამ პერიოდს თქვათ არ აღიარებენ ესენი, რომ თქვათ ეს მათი ბრალი იყო და რაღაც თქვათ ასე რომ თქვათ უშანსო ომში თქვათ წამოედნენ ანტესე ასე რომ თქვათ და დაყვნენ იმ ყველა დიდ ვეშავს, როგორც იყო რუსეთი თქვათ. კონკრეტულად მე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში კონკრეტი და იმისა, რომ თქვათ ერთმანეთის გვერდში დადგეთ და ერთმანეთის მოუსმინოთ და წინ წავიწოთ ქართული აზრი, ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება. და თუ ვინმე წარმოუდგენია, რომ ამ პარლამენტში, როდესაც ვთქვათ მეორე და მესამე მხარეთ ეზალები არიან, როდესმე ვთქვათ ქართული ეცნების გუნდის გვერდში დაუდგება, ესენი დაუდგებიან ქართული ეცნების გუნდის გვერდით და უკეთესი საქართველოს გვერდით. ან და რაც უნდა კარგი დააკეთოს ქართულმა ეცნებამ, ესენი მეორე დღეს იტყვიან, რომ აი ეს ქართული ეცნების დამსახურება, მე ცოტა ეს ძნელა წარმოუდგენია, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ასე ყოფილიყო. სხვა მხრივ ახლა იქნება საუკეთესო 2017 წელიწადი. რა მხრივ იქნება საუკეთესო? ხო, ბატონ გენადი, ვიდრე გადახვიდოდეთ 2017 წელში, რადგანაც თქვენ ასე თქვით, როგორ აისახება ეს ყველაფერი მოსახლეობას? აი, მაშინ მადასახლობა. დიახ, მე მინდა ხასტასმა გავაკეთო. ნეგატივი მოდის საუკეთესო, როგორც თქვენ აღნიშნავთ, თქვენი ოპონენტები. ამასინათ მე ვიყავი ტელეკომპანია რიონის სტუდიაში ასევე და ვისაუბრე მაშინ აი ნახევრად ცალია და ნახევრად სავსე ჭითაზე, თუ როგორ შეიძლება მას შეხედო. ნებისმიერ რაც არ უნდა პატარა რა შანსი თუნდა სამ შანსის გამოყენება არის აუცილებელი, რომ ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი და მოსახლეობასთან მისი პოზიტივამდე მიყვანა, რომ მოსახლეობამ ხელფეხი არ ჩამოუშვას და თავისი ქვეყნის საკუთარ კეთილ დღეებისთვის ისნოს და გამოიყენოს ის სიკეთეები, რომელიც ამ შემთხვევაში მოდის მთავრობიდან, იმ მოთხურტიანი გერმიდან, რასაც თავაზობს მთავრობა ამ შემთხვევაში, როგორ შეიძლება მაგალითად განათლების აუცილებლობა, იმიტომ რომ ახლა განათლების კომიტეტში ვარ ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ არა მხოლოდ სამთავრობო გუნდი, არამედ პრეზიდენტმაც გამოაცხადა 2017 წელიწადი განათლების წლად. არაფერი განათლების გარეშე არ მოდის და ვინმე თუ მე მეტყვის, რომ ამ 4 წელიწადში განადგურდა განათლება ჩვენთან, ეს ასე არ არის. ეს ასე ვთქვათ, ფაზის ეფექტი შეიძლება გვახსენო. ეს არის ძელვადიანი პოზიცია იმისა, რომ რასაც დასწეს მე მოინტი ნათქვამია, რომ განათლება ჩვენთან სავალალო მდგომარეობაში არ ამხოლოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში, რაც არ უნდა ეცად 4 წელიწადში ამას ვერ წამოწევს, რანამდე მანამდედაც დადგა. ახლა მიმდინარე პროცესები განათლების სისტემაში როგორ მოქმედებს? ახლა აი ამას დავასრულებ, ჩემს სამერე მაღაზიადაც მოახსენებთ. აუცილებელია იმაზე ფიქრი, რომ სწორი ნაბიჯები და ტარტა დაიაზროს ადამიანებმა წმენა დაკარგდეს იმის, რომ თქვათ მასავლებელი სკოლაში იქნება, თქვათ ღირსება შეულახავი, რომ მოსავლე სკოლაში ისწავლეს და არა რეპეტიტორთან, რომ სტუდენტი მიიღებს ისეთ განათლებას, რომ თავის ქვეყანას გამოადგება მერე და არ მივიღებს ჩვენ მაპატიოს, ვინც ამას ამბობს და ორუმაღლეს განათლებულ, მაგრამ ტარსის მსხოლებს სამწუხაროდ. ანუ ჩვენ არ უნდა გადავარჩიოთ ქვეყანა კონვეირად, სადაც აწარმოებენ დიპლომიან დაუნათლებელ ადამიანებს. და ამისთვის მარტო ჩვენ კი არა, თელმა გაერთიანება მინდა ეს 4-ე სამთავრობო გუნდმა, ასე რომ და მათ შორის ჩვენს, რომელსაც ძალიან დიდი ძალა გაქვთ, ანუ პიარის ძალა, თქვათ მას მედიამ უნდა ვისმინოთ. აუცილებელია იმისთვის, რომ თქვათ სწორ განათლებას მიეცეს, რაც შეიძლება დიდი პერსპექტივა ქვეყანაში და ასე რომ თქვათ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ქუთაისში თქვათ დაწყებული მშენებლობა, რომელიც აი ამასაც სკეპტიკურად უყურებენ, თქვათ რომ ეს არ მოხერხდება, ვერ გაკეთდება და ასე შემდეგ და სხვა პერსპექტივა იმისა, რომ ჩვენ არ ჩავჭეთ მესამე კატეგორიის ქვეყნებში, რომლებსაც თქვათ ხასიათ გადასმული თვალსაზრისით, რომ განათლება ამ ქვეყანაში არ ფუნქციონირებს საერთოდ და თუ ვინმე რამეს აკეთებს ქვეყნებს წარმოადგენენ, რუეჭველად უნდა გავიდეს ქვეყნებს გარეთ და თქვათ არ მინდა რომ რომელიმე ქვეყანა შეურაცხყოფა მივაყენოთ, მაგრამ ამის ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს ჩვენ განსაკუთრებულად თქვათ აი მესამე კატეგორიის ქვეყნებს, რომლებსაც ჩვენ მოზახოთით თითედან, ხო? ისინი მაინც მიიღებენ განათლებას, მაგრამ ისინი უკვე ხდებიან მე ამერიკელები, ინგლისელები, შვეიცარიელები და არა იმ ქვეყნის წარმომადგენლები, რომლიდანაც რომელშიდანაც დაიბადნენ. ჩვენ არ გვინდა ეს რა იყოს. ჩვენ მინდა რომ ქართველები დარჩნენ ქართველებად, დაუბრუნდნენ თავიანთ ქვეყანას და წარმატება და განათლება გამოიყენონ თავიანთ ქვეყნის საკეთილ დღეს. ანუ თქვენ ახალგაზრდაობით განათლების სისტემაში საჭირო ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობა და ბატონო ნანა თუ არა მე იქიდან გამომდინარე რომ სკოლის დირექტორი გავდა და ამდენი წარმატებული მოსავლე მყავდა და მათ შორის
უმრავლესობა 80%-ზე მეტი, 90%-ამდე ძალა ზუსტად ვერ დავთვლი, ნამდვილად არ შეიძლება ის მეტნაკლები იყოს, რომ საზღვარგარეთ მოღვაწეობს და თქვათ აძლიერებს ესეთ ქვეყნების თქვათ დანათლების სისტემებს და მეცნიერებას, როგორიცაა შვეიცარია, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდეგ. იახ, ეს ქუთაისი მაიცის და მე მგონი თრიანად საქართველოს. ძალიან კარგი იქნება, ძალიან კარგი იქნება, რომ ეს ადამიანები დაგვიბრუნდნენ ჩვენა და ეს 80-იანი რეგიონის ერთ-ერთი ძირითადი ესე ვთქვათ პუნქტი არის დანათლება და სწორი მიდრომა დანათლების თვალსაზრისით. ძალიან ბევრი არის ამ ბოლო დროს საუბარი და მე რამოდენიმეჯერ ინტერვიუში მივეცი, რომ აი რაც უნდა შევეცადოთ ჩვენ მოახერხოთ ისა რომ ვთქვათ იმ კანონს, რომელიც ზოგადი დანათლების კანონი იქნება თუ მალეზი დანათლების კანონი იქნება თუ ვთქვათ აღარ ამ შემთხვევაში სკოლამდელი დანათლებაც შეიძლება მიუმატოთ ამას და პროფესიული დანათლება. პროფესიული დანათლებაზე ძალიან დიდი აქცენტი კეთდება. ასე შემდეგ იმ ერთ-ერთი პრიორიტეტია 2017 წელს. რომელიც აუნდა ვთქვათ ეს იმდენად დაზიანებული კანონებია უკვე თალოტო ნანა იქიდან რაუნდინარე რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ კუდიმიება ამათ და ძალიან ბევრი პუნქტი დაუქმებულია. აღარ იკითხება რაღაც ეს კანონი და ძირფესვიანად გამოსაცვლელია ისე, აი ისე და ისე დაუბრუნდები ღირსებას და თქვათ თავისუფლებას, ისე რომ აი ამან არ გამოიწვიოს მასალებლების თქვათ კიდე ერთხელ თქვათ დაუგნება იმ თვალსაზრისით რომ მათ ისე არ გაუქრეთ სტაბილურობის შეგრძნება და ამან დაიაროს ისეთნაირად ამ ახალმა პრინციპმა რომ განათლების კანონი ჩამოყალიბდეს ახალი კონცეფციალური მიდგომით, რომელიც ყველა მიმართულებით წინ წაწევს ამ სწავლასწავლების პროცესს, გამოასწორებს ინფრასტრუქტურას, მოიზიდავს ძალიან დადებით თქვათ პიროვნებებს განათლებისკენ, რომლებიც არ მოდიან ჩვენსკენ უამრავ მიზეზის გამო, არც ხშირად მაქვს ასეთი ნათქვამი, რომ თქვენი ძალიან ახლო ნათესავი ვინმე, რომელიც თქვათ 25-დან 30 წლამდე არის და კარგი განათლება არ მიღებული, აბსურდული მას რომ მოვიდეს სკოლაში მასწავლებლად ან წავიდეს უმაღლესში თქვათ ისე რომ მიეხმაროს უმაღლეს განათლებას, აი ამის უპერსპექტივობა საერთო ჯამში ამდენი წლის განმავლობაში შესაძლებლად რომ მიმდინარეობს და იწვევს იმას რომ განათლებაში რჩებიან ეს პედაგოგები რომლებიც იყვნენ ძალიან დიდ პატივს ემ თვითონ მადნანს, მაგრამ ხანდაზმულობა იმატებს ამისი და ჩვენი შვილები ვერ ღებულობენ ისეთ განათლებას. აბსოლუტურად კეთახმა. არც სკოლაში და დინოკრატო უმაღლეს სასწავლებლებში ისეთ სათანადო განათლებას, რომელსაც უნდა ღებულობდნენ. ამ მიმართულებით სწორი ნაბიჯებია დადგმული და განათლების მეცნიერების და კულტურის კომიტეტი, ისე როგორც განათლების სამინისტრო და ისე როგორც უმაღლესი სასწავლებლები ცდილობთ იმას, რომ თქვათ არ დაუშვათ ერთი შანსიც კი, რომ უკეთესობისკენ წავიდეს ამ მიმართულებით საქმე და ვფიქრობ, რომ ამ ჩვენი პარლამენტის მოსვლის პერიოდიდან დაახლოებით აი თვეზე ცოტა მეტია თვე ნახევარია გასული დაახლოებით, საკმარისად სოლიდური რაოდენობის კანონები მივიღეთ დაშარებული ტემპერატურით უნდა მივიღოთ, თუმცა პრობლემები დამეთანხმეთ, კიდევ ბევრი დარჩა იმაზე მეტი ვიდრე ჩვენ წარმოვიდგენია და საქმეში ჩახედული რაც ისთვის კიდევ უფრო პრობლემად არის ესა რომ უკეთესობისკენ წავიდეთ და რაც შეიძლება სწრაფად გამოასწოროთ. ეს ერთი მიმართულება. რა შეიძლება დანარჩენებს, აი მოდი ვკითხოთ, ნებისმიერი დანათლებული, ასე ვთქვათ, ადამიანი, ან აუცილებელი არ არის, რომ დანათლება მიიღოს ციგნიდან. აი სოფელში მე ვთქვათ, ჩემი სოფლიდან ხშირად მინახავს ადამიანს, რომლებიც იმაზე უფრო კარგად დარიხატავენ პერსპექტივას, ვიდრე ვთქვათ, უმაღლეს მიღებული დანათლების შემთხვევაში. დადეთანხმებათ იმაში, რომ თუკი გზების ინფრასტრუქტურა არ იქნა უმაღლეს დონეზე მოწყობილი, თუკი გაზი არ იქნა ყველა სოფელში შეყვანილი, თუკი წყალი არ იქნა სათანადო დონეზე უზრუნველყოფილი, ამაში ჩვენ იმ 85-იანი რეგიონის კიდე ერთი ნაწილი შეიძლება თქვათ, ერთიანი სივრცის სტემა როგორც წარმოვიდგენია დავარქვით, ეს არის სრულიად აუცილებელი იმისთვის, რომ აი წახან პირველ კითხვაზე ჩვენ ვამბობდით, რომ ლარიზაციის დროს ის პროდუქტი, რომელიცაც აწარმოებენ საქართველოში, რომ მივიდეს ადრესატამდე და ის დაიყიდოს, ასე ვთქვათ, აუცილებელია სწრაფი მიწოდება და სწრაფი მიწოდება კიდე ვერ მოხერხდება თუკი გზების ინფრასტრუქტურა არ იქნა უმაღლეს დონეზე. და მარტო მე რო ჩამოვთვალო, მარტო ქუთაისის ირგვლივ. მოდი დავაპირდეთ, აი კარგად მკაფიოდ გავიაზროთ ის, რაც რაკეთეთ ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში ქუთაისის მიმართულებაზე. ქუთაისის მიმართულებით ასეთი ჩადგა მწყობში თითქმის ყველა ცენტრალური გზა, რომელიც ქუთაისის შემოგარენს ქუთაისის ცენტრთან აკავშირებს. უბრალოდ შევხედოთ ამას, ხო? შეიძლება ამ ტიპით, ამანაირად სხვას ეს პერსპექტივა ჩვენთვის არ დაუნახებია ჯერ, ხო? და რამდენი გზა შემოდის ქუთაისში
და ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც მთავარია, ეს მოწოდება, თქვა იგივე ქუთაისისთვის საქონლის, ან ქუთაისიდან რატანა საქონლის, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს, რომ თქვა ამოქმედდეს და მხოლოდ ეს მოქმედება იწვევს მერე იგივე თქვა დოლარის ბრუნვა იწვევს შემდეგ მეტ წარმატებას და სხვა ყველა დაიბეთახმება ამაში. ანუ გლეხს, რომელსაც უნდა თავისი პროდუქცია ჩამოიტანოს ქალაქში, თუ ეს 9:30 საათის მაგალითად ამას მან მოანდომა 5 საათი, ის უბრალოდ ძალიან დაიტანჯება იმ დღეს და მთელი დღე თქვა რა უცდება, ხო, მარტივად რო ვთქვა. ეს არის აუცილებლად თქვა ინფრასტრუქტურის მოწყობის ერთ-ერთი წოდებული ერთიანი სივრცე, რომ ყველა დიდ ქალაქამდე, არა მხოლოდ ქუთაისამდე, არამედ ნებისმიერ სხვა ქალაქამდეც რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს მიწოდება და რაც შეიძლება სწორი გზით. ყველა მიმართულებით. ეს არის ამავე დროს ინტერნეტიზაცია, იმიტომ რომ ყიდვა გაყიდები მხოლოდ თქვა 51 საუკუნეში მხოლოდ ერთი მიმართულება. შეიძლება, შეიძლება ძალიან მარტივად ნახოთ ჩვენ ერთმანეთი იმ შემთხვევაში, თუ ეს ყიდვა გაყიდვა მჭირდება და სწორედ იმ ყველაზე უფრო მოკლე ზამო ნახოთ ერთმანეთთან, რაც გაცილებით უფრო გააიოლებს ამ ტიპის კომუნიკაციას და გააბევრებს შემოსავალს. მესამე, რომელიც ამ მიმართულებით რა ან სამბურთიან გერმანზე, 80-იან გერმანზე საუბრობდით, მესამე ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და აი მე სამწუხაროდ მინდა თქვა ესეთი რაღაცა, რომ თქვა იმერეთში არ არის ესეთი აქტიურობა და ქუთაისში არ არის ესეთი აქტიურობა, როგორც სხვა რეგიონებში ამ მიმართულებით, რაც ჩემი საზრით საკმარისად გულდასაწყვეტია. თქვა თქვა რა არის საერთოდ რამ განაპირობა ეს ყველაფერი, რატომ არ არის? ვერ დეტყვით ამას. მე არ აი მაგალითად სამეგრელოდან არის მეტი აქტიურობა, როგორც ვიცი, ქართლიდან არის მეტი, კახეთიდან არის აქტიურობა. ანუ ეს რას ნიშნავს? ერთ-ერთი წოდებული თქვა საწყისი კაპიტალის სწორი ბიზნეს გეგმის წარმოდგენის შემთხვევაში, მითუმეტეს უკვე 2017 წლის 1 იანვრიდან შევა კანონი ძალაში, რომ მოდების გადასახადის თქვა გაუქმება იმ შემთხვევაში, თუ რეინვესტიციას ჩავდებ ჩვენ და ამაზე ხშირად ვისაუბრია მანამდეც, ეს სრულიად აუცილებელია იმისთვის, რომ ადამიანმა იგრძნოს, რომ მისი ბიზნესი თუ ის სწორად აწარმოებს ამ ბიზნესს და სახელმწიფოს დახმარება თქვა ეს უეჭველად მოწესრიგება ხელშეუხებელია და ვინმე არ მივადა კერძო საკუთრებას, ის ადვილად ვერ შეეხება. ეს არის ამავე დროს რაღან ჩვენ მემარცხენე ცენტრისტული მიმართულება არ ქართული ეცნების გუნდი, პირველ რიგში რა თქმა უნდა სოციალური სისტემები უნდა იყოს ისენაირად ჩამოყალიბებული, რომ ყველა უმცროს, ყველა სოციალურად დაუცველს, ყველა მრავალშვილიან ოჯახს უნდა ქონდეს სრული გარანტია იმისა, რომ თქვა დინდა მედიკამენტოზური დახმარება იქნება, დინდა სხვა ტიპის შეღავათები, რაც კი არსებობს ქვეყანაში, ყველაფერი იყოს სათანადო დონეზე. ჩვენ მივიღეთ ბიუჯეტი. ბიუჯეტი შეიძლება დავარქვათ ასე, თამრის შემოჭერის ბიუჯეტიც არის ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ჯანდაცვაზე და განათლებაზე არის გამოყოფილი დაცილებით მეტი თანხები, ვიდრე ადრე იყო. ეს უკვე დამტკიცდა და ყველანაირად ვეცდებით, რომ ამ მიმართულებით წინ წავიდეთ. გასაგებია, ძალიან კარგი, ბატონ გენადი, ძალიან კარგად გვეუბნებით იმის შესახებ, რა არის პრიორიტეტი 2017 წელში, მაგრამ დასაქმება. დასაქმება რჩება მთავარ პრობლემად ალბათ მეთანხმებით და ის ინფრასტრუქტურა განათლება, რაც ნამდვილად არის სისტემური ხასიათის და განათლებიდან დაიწყეთ თქვენ, ბუნებრივია, ამის გარეშე დასაქმება წარმოუდგენელია, მაგრამ დღეს ვიცით, რომ ძალიან ბევრ ადამიანს სწორედ აი ამიტომ, რომ დასაქმება არ არსებობს რეალურად ოჯახში, შეიძლება საერთოდ არც ერთი ადამიანი არ მუშაობდეს, ძალიან უჭირს ბევრ ოჯახს. აქედან გამომდინარე ალბათ ერთ-ერთი პრიორიტეტი არის 2017 წელში. ნამდვილად ბოლომდე დათანხმებით და ეს არის ისეთი რამ, რომელსაც თქვა ჩვენ გვერდს ვერაუბრით ვერაინარ შემთხვევაში, მაგრამ აქაც მკაფიოდ გვინდა კაფეოთ მინდა რომ თქვა ხაზი დაუსვა შემდეგ გარემოებას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მომზადებულები იმისთვის, რომ დავსაქმდეთ. სამწუხაროდ ამ 2-3 თვის განმავლობაში მე ვიგრძენი შემდეგი დამოკიდებულება თქვა ჩვენი მოსახლეობიდან, რომ ისინი ცდილობენ დასაქმდნენ, მაგრამ არა სათანადო კვალიფიკაციის არ. ანუ პროფესიული განათლება ამ შემთხვევაში თავისი შესაბამისად ის დუალური თქვა განათლების პრინციპი, რომელიც ჩვენ ასე თქვა 80-იან გერმანიაში ჩავიტანე და განათლების ერთ-ერთი მომზადებელი პუნქტი იქნება, ანუ ეს არის რა თქვა მიიღო უეჭველად ისეთი პროფესია ერთ-ერთი, რომელიც შეიძლება გამოგადგეს და ალბათ მე მართლა შემეძლო ერთი პატარა კონკრეტული მაგალითის მოყანაც. მე არ ვიცი სხვა, ანუ ეს ლიაშვილის მიერებივით თქვა გაჭირებული, მაგრამ მეფის აზნაურები ვართ, რასაც ეს გაჭირებული აზნაურების შემოდგომის აზნაურების პერსპექტივა ისეთივე გადაიცა ჩვენთვის, ეს დიპლომის ქონა არ ქონა რადომღაც და მე არ მესმის რა საჭიროა დიპლომი, თუ კი შესაბამისი განათლება არ გვაქვს.
მეტაცილებით მერჩივნა რომ ყველა ჩემი ახლობელი და ყველა ჩემი ნათესავი და ყველა ჩემი თანამოყრალი და საქართველოს მაცხოვრებელი ადამიანი იყოს რაღაცა დონის იმ დონის პროფესიონალი რომ უეჭველად იმ პროფესიიდან შემოსავალი ქონდეს ისეთი რომელიც უეჭველად ჭირდება პირველ რიგში ხალხს და ჩვენ წარმოვიდგენია ასეთნაირად რომ ვიღაც თქვათ ამ შემთხვევაში ჯადოქარი ააშენებს თარხნებს ძალიან ბევრს და ამ თარხანაში ჩვენი დასაქმება იქნება რაღაცა ხელმძღვანელი თანამდებობაზე იმიტომ რომ ის რაც ამ თარხანაში თქვათ მუშამ უნდა გაატეთოს ან but ნებისმიერმა სხვა ცოდნემ და წილში ჩახედულმა ადამიანმა ჩვენ არა ამისთვის მზად არ ვართ ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება თუმცა ძალიან დიდი ნაწილი არ თაკილობს და ნამდვილად სანაირი ამისათვის არის საჭირო სწორედ იმ საშუალო და მცირე ბიზნესის გაძლიერება მაგრამ ყველა ამ ტიპის მცირე საზარმო დიდა ის ნებარ ძირთა და სამუშაოებელი კომინეტი თუნდა კონსერვების თარხანა დიდა ის იყოს თქვათ სოფლის მეურნეობისთვის ასე ვთქვათ საკვების მომზადება თქვათ მცირე და მსხვილფეხა პირუტყვისთვის რო საკვები დავამზადოთ თუ ასე შემდეგ და მე ახლა დავასახელე ზუსტად ის საწარმოები რომლებიც ჩემ თვალწინ ითვლებიან ახლა სოდეთ იმიტომ რომ თქვათ სოფლის მეურნეობა გაძლიერდეს ქუთაისის შემოგარენში და ასე შემდეგ ნამდვილად არ გულისხმობს იმას რომ იმ კონკრეტულ პატარა საწარმოში დასაქმდება 2000 ადამიანი ასე პატარ-პატარა საწარმოები მთავარია რომ კონდეს რწმენა იმისი რომ თუ შენ მოიწადინებ და ცოდნა გეკნება შესაბამისი დაფინანსება სახელმწიფოდან ფაქტიურად საჩუქრად გეკნება იმისთვის რომ სწორად აწარმოო შექმნა სამუშაო ადგილები თუნდა 25 ადამიანისთვის და შემდეგ გახვიდი ასე რომ ვთქვათ სწორ დაფინანსებაზე სწორ ანუ მოგებაზე და შემდეგ რეინვესტიცია შედეგად იმ მაქსიმუმზე რაც შეიძლება მოცულ შემთხვევაში რაღაცა თუ არ არა ვერანველი თვის რომ ააშენებს ისეთ თარხანას თუნდაც იძლევს და სამუშაოებლებს რომელშიდაც დასაქმდება ნახევარ საქართველოს ეს რა თქმა უნდა წვილი გასაგებია. ბატონ გენადი, ქუთაისის შესახებ ძალიან საინტერესოა თქვენი ხედვა. როგორი ქუთაისი გვექნება 2017 წელს? მე მესმის რომ თქვენ როდესაც საკონსერვო, როდესაც საუბრობთ აი ეს ყველაფერი ქუთაისაც უკავშირდება ბუნებრივია მთელი ქვეყნის მასშტაბით საუბრობთ და ასევე ძალიან მინდა გვითხრათ ბიუროების მუშაობის შესახებ, რა მიმართულებით იმუშავებს თქვენი ბიურო კონკრეტულად და რა მოლოდინი უნდა კონდეს ამ თვალსაზრისით ადგილობრივ მოსახლეობას. მოდი მე ვიტყვი რა მიმართულებით არ მინდა რომ იმუშაოს მხოლოდ. ესო ცოტა ესეთნაირად რა მომიგა. კი ბატონო. იმიტომ რომ მხოლოდ ისე რომ მე გაჭირვებული ვარ და რამენაირად დამეხმარე 200 ლარით. ან და ვთქვათ ავადავარ და თუ შეიძლება რომ ჩამერიცხოთ ეს თანხა. ან და ვთქვათ დამაწყებინე სამუშაო რაც შეიძლება სწრაფად ახანაზეც ვისაუბრებთ ამ პროფესია არ მაქვს. და აი ამ ტიპის შემოთავაზებები უკვე ამ ერთი თვის განმავლობაში იმაზე მეტია ვიდრე წარმოდგენა შეიძლება. აი ნამდვილად მინდა რომ ბიუროს მუშაობა დაემგვანოს რეალური საქმის წეთებას, იმიტომ რომ მე ბიუროში მყავს ძალიან წალებში ვიტყვი პაპატეთა ამაჟანო მაგარი ბიჭები და რუნები, რომლებიც არიან მზად ნებისმიერ წუთს და ნებისმიერ წამს გაკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ ვთქვათ ამ მიმართულებით საქმე წინ წავიდეს და ვთქვათ ხელი შეუწყონ დამიკავშირდნენ მე იმ წუთას და რაც კი შეიძლება ვთქვათ იმ 40-იანი გერმით იქნება განათლების დაძლიერების თვალსაზრისით იქნება თუ ნებისმიერი ბიზნესის შეწყობის თვალსაზრისით ხელშეწყობის თვალსაზრისით რომ ეს ერთით დავდეთ. ამ სრულ მზაობას აცადებს ვთქვათ იგივე ადგილობრივი თვითმართველობა თარათისა, მას ძალიან სურს იმისთვის რომ ქალაქი ამუშავდეს, გაძლიერდეს და პერსპექტივა მოდა და დიდი ტექნოლოგიური უნივერსიტეტიდან. ახლა შეიძლება რომ 4 წლის შემდეგ თუ 5 წლის შემდეგ მე მინდა რომ რა შეიძლება მალე იყოს, ვთქვათ 2 წლის შემდეგ აშენდეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და ვინმე ვერ მონახოს ის თავისი სამუშაო ადგილი, თუნდაც აი თქვენ ძალიან უნდა თო, მაგრამ არ არისო, ხო? იქო მართლა ყველა მიმართულებით შეიძლება დიდი ზენტლიდან დაწებული, ხაბაზით დამთავრებული, ხარატით დამთავრებული და უბრალოდ ასეთ იქნება, ხო? სამუშაო ადგილი შეიძლება რომ ეს ადგილები შეავსოს თქვა იგივე ან საქართველოს სხვა კუთხეებიდან ჩამოსულა ან დიდი ხაზგასმით მიმართულებით საერთოდ სხვა ქვეყნიდან ჩამოსულა სპეციალისტებმა და ასე შემდეგ. მე მინდა რომ ხაზგასმით თქვა რომ 2017 წელიწად იქნება ქუთაისისთვის გარდა ყველაფერი სიტეთისა და ამ შემთხვევაში ძალიან მოხარული ვარ რომ კინოთეატრი საქართველოს დახსნა უკვე მოხდა და მაშინ დაესნა რეზო ჩხეიძის დარბაზი, ბატონ რეზო ჩხეიძის და გარდა ამისა კიდე რამოდენიმე ცნობილი დარბაზი რომ ქუთაისში იწყება მშენებლობა და შეიძლება მალე არის სასურველი რომ გასულდეს ახალი სპორტის სასახლესა, ახალი საწყლოს ვთქვათ აუზისა და ამ მიმართულებებით განსაკუთრებულად ის აუთვისებელი ტერიტორია რომელიც ტექნოლოგიური უნივერსიტეტისგან გვაძლევს ჩვენ პერსპექტივას განვითარდეს, ძალიან კარგი პერსპექტივას იძლევა იმისას რომ მოწადინე მოსულნი ადამიანი ვთქვათ დასაფრთხდეს და წარმატებას მიაღწიოს ამ მიმართულებით. გასაგებია. ძალიან
დიდი იმედით ვუყურებ 2017 წელიწადს და გვინდა კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებელს მოულოცო ეს წელიწადი და სიტეთე და ბედნიერება ვუსურვო. ერთადერთი რაც იქნება ამ მიმართულებით სრული მზაობა ქართული ეცნების გუნდისა, რომ ნებისმიერ მოწადინებულ თავის ქვეყანაზე შეყვარებულ ადამიანს რაც კი როგორ შეიძლება ხელი შეუწყოთ მისიას როგორც მომავალი პერსპექტივის გამრავალფეროვნებაში და დაძლიერებაში. ფილოცავთ რაღაც დაესწარეთ და სიყვარულით და ბედნიერებით იცხოვრეთ. დიდი მადლობა ბატონ გენადი. დაპირებების ასრულება მინდა უსურვო ჩვენს ტელემაყურებელს. ის დაპირებები რაც გაიცა 2016 წელს, მინდა რომ 2017 წელს ნამდვილად ასრულდეს და თითოეულმა მოქალაქემ იგრძნოს ცოტათი უკეთესად თავი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახლდათ ქუთაისის 57 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი, პარლამენტში განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის წევრი გენადი მარგველაშვილი. დიდი მადლობა, მე გემშვიდობებით კიდევ ერთხელ მინდა გადაცემა საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემის სახელით, მთელი შემოქმედებითი გუნდის სახელით მოგილოცო წინასწარ 2017 წელი. ეს 2016 წელში ეს გადაცემა არის ბოლო გადაცემა. ახალი რა ვიცი, ძალიან ბევრი რამ აქვს დაგეგმილი, იმედია შევძლებ ამის ასრულებას და სიახლეებით მე უკვე 2017 წელში დაგებრუნდებით. ეს გადაცემა მაქვს ხედველობაში. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.